აქ ყველანაირი პირობა არსებობს ფეხბურთელის განვითარებისათვის. ყავს ბავშვთა ასაკობრივი ჯგუფები თითქმის ყველა ასაკში, ადარებიდან 5 წლიდან დაწყებული. ყველანაირი პირობებია შექმნილი იმისთვის, რომ ბავშვებს ნიჭი განვითარდეს. ყავს გამოცდილი სპეციალისტები, კატეგორია მინიჭებული მწვრთნელები ყავს. ჩვენი ფეხბურთელები, ვინც იყო ნაკრებში წასული, სადაც შეკრებები გაიარეს და უშუალოდ ავსტრიაში, იგივე ჰოლანდიაში, იგივე იტალიაში, ბაზები აქ ნანახი ბავშვებს და გვითხრეს, რომ ასეთი ხარისხის ხელოვნურ საფარიანი მინდორი იქაც არ ყოფილა და აქ არ დადგება წყალი. ყოველთვის ჩვენი პრობლემა იყო მინდორი, გამხრივ არის ყველანაირი პირობა შექმნილი და თავის საშხაპეები და ყველაფერია რა, აქ სუფთა საფეხბურთო სამყაროა. დილითად საათიდან ავდიშებთ 11 საათამდე, 11 საათამდე და მე საღამოსაც. ვარჯიშმენი ცხელი აბაზანა, ყველაფერია, ბურთები, ყველაფერი ნაკეთები, ყველაფერი იმისთვის, რომ კარგად ივარჯიშო და კარგი ფეხბურთელი და. ეხა ბაიაშონა გლების სახელით გამოდივართ. ჭაბუკთა ლიგაში. კარგი პასატიორია, უკვე უფრო გუნდი უმატებს და კარფორმაში. ძალიან ადვილია, რომ მოხდე მცხოვრებით კარგად ივარჯიშო და შენი ვარჯიშის წყალობით წახვიდე სხვაგან. ჩემი ასმებაა ბარსელონა. თუ კარგად ვიშვამ და კარგად ვარჯიშე, ყველაფერ მიზანს მივახცევ. ადმორ გამოვიდე ჩქარა. ჩქარა. ხეთიანები არა, მარტო 95-იანების ნაკლებია. ეს გამიჩნდა იდეა იმის, რომ ჩამომაყალიბები და ესეთი გუნდი, რომ ქალთა გუნდი. ნახე, თბილისში ნახე, შვედები იყვნენ ჩამოსული. ესეთი პირობები არ იყო არაფერი, რომ გამეგზელებინა. და ერთი პერიოდი დავანებე თავი ამაზე და გოგონები ხელახლა შევკრიბე მერე. ერთი 2 წლის უკან და 2006 წელს მივიგეთ საქართველოს პირველობა წარდებოდა ქობულეთში. ერთი 8 გუნდი იყო და დავიკავეთ მესამე ადგილი. ეს სურვილი ვისაც აქვს, მოდის ყველა. ეხლაც მოდის ერთი 25-მდე გოგო არის უკვე ჩაბმული ამას, ვარჯიშებზე დადიან. და აი გოგო რო გააკეთებს რაღაცა, ისეთ ილეთს გააკეთებს, რომ გაუკვირდება, რომ შეშურდება ბიჭებსაც, ისეთი რაღაცებს აკეთებს ზოგიერთები. დაზე უმცროსი არის 98 წელს დაბადებული, ეს არის ქრისტინა ბაგარანძე. ეს არის ერთ-ერთი ამომავალი ვარსკვლავი. შემიძლია თამამავ თქვა, რომ თავის ასაკის ბიჭებთან თამაშობს ნორმალურად, გამართულად და აი გამოკვეთილი ფეგურთი. ვარჯიშზე რო ვიტყვი, რომ დავუშვა 12 საათზეა ვარჯიში, 12-ის ნახევარზე უკვე ჩაცმულები არიან და მიყურებენ. ახალოცის წლის გახლავართ, ისე 5 წელია ფეხბურთს თამაშობ. პოდიუმზე და ფოტომოდელობაზე ნამდვილად არ მიოცნებია, ფეხბურთელობა არ არის, ბავშვობიდან მიყვარდა ძალიან. ისე ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის რონალდო, ბრაზილიელი და იგი დამოყრიებული. ძალიან შემეყვარა ფეხბურთი. თავიდან უკვირდათ ფეხბურთზე რომ დავიწყე სიარულიოა, ფეხბურთზე რა გინდა, მაგრამ მე მიეჩვენენ და პირიქით ახლა აქეთ მდგომარეობენ მეგობრები. დედა მაინც არ იყო წინააღმდეგი, მამამ კი გაგვიწია პატარა წინააღმდეგობა, მაგრამ ბოლოს მაინც შევთანხმდით. ბარსელონას გულ შემადგენლობ, ძალიან ლამაზა კარგი გულს ამაშობს და ეს გულ შემადგენლობარი ვარ. ნაკრებებიდან საქართველოს გარდა ბრაზილიას. ვაპირებ, რომ ვისწავლო და მომავალშიც გავაგრძელო ფეხბურთი. მოღვაწეობა. Да, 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 да
ხანში გამომჯამთა და ვიგებდი მოც რა ეს ყველაფერი მასაჟის მეშვეობით ხდება. მითამაშია სხვადასხვა გუნდებში, მითამაშია სხვადასხვა ასაკის ნაკრებში. პირობები იქაც იყო, მაგრამ ესეთი პირობები ნამდვილად არ ყოფილა არსებული. Здесь полный будет комплекс, реабилитационный комплекс, начиная вот с массажа, то есть полностью квалифицированные массажисты у нас. И массаж плюс джакузи, электростимуляторы идут. То есть и в процессе все вместе, когда происходит, очень хороший эффект идет восстановление, реабилитация для спортсменов. Такой уровень, сейчас вот я в России работал, да, в команде, потом полгода в Италии работал массажистом. Такого уровня, как сейчас здесь делается, даже в российских командах не у всех, только если там крупные команды, типа «Спартак», «Динамо», «Киев», вот такие. Начиная с детей полностью, они будут находиться под медиками, под полностью медицинским условиям, под наблюдением. И главное в спорте что? Главное здоровье и будет результат. Ორი წელია რა სულ ბაზარომში შენდება. ორი წელი და კლუბი სამი წელია რო არსებობს. ერთი 5 მილიონი ლარი უკვე დახარჯულია. იქ იქნება კიდე 2 თუ 3 მოედანი დაემატება, იქნება ბასეინი, იქნება ფრენბურთის მოედანი, კალათბურთის მოედანი, ძუდო, სამბო, ბოქსი, ჭადრაკი, თამამად შემიძლია თქვა რომ საქართველოში ანალოგი არ არსებობს. ეხლა ბაიაში ირიცება ზუსტას 4-420 ბავშვი. ყველა სხვადასხვა ასაკის ბავშვები, რა თქმა უნდა. არის ძალიან ნიჭიერი ბავშვები იზრდებიან. ყველა ასაკში თითქმის ნაკრების კანდიდატები ყავს. ბაიადან უკვე არის სერიაში, იტალიაში თამაშობ ჩვენი ბიჭი, ირაკლი შეყელაძე. ეხლა ამ დღეებში სადღაც 23-ში უკვე მოსკოვში უნდა იყოს. ნიკა ძალამიძე მიდის სინჯებზე მოსკოვის სპარტაკში და ისინჯება. ჩვენთან ბავშვები რო დადიან, გადასახადი არაფერში არ აქვთ რა, არ იხდიან. მოდიან სახლიდან, მოაქვთ მარტო ბუქსები. ივარჯიშებენ, გაიხდიან, დაყრიან, წავლენ სახლში. მეორე დღეს მოდიან, ყველაფერი გარეცხილი, გაუთოებული ხდებათ გასახდელში. რა თქმა უნდა, ამას დრო სჭირდება 3-4-5 წელიწადი, მაგრამ ახლა გაგეთდება კარგი სტადიონი ექნება დასავლეთ და ზუგდიდ. ევრო სტანდარტზე იქნება ყველაფერი გათვლილი. დიდი მასშტაბის უნდა იყოს, აი რომ თუნდაც იმიტომ რომ ნაკრები უნდა ჩამოვიყვანოთ და რომ ვათამაშოთ. 18000-ზე ნაკლები არ უნდა იყოს რა მაყურებელი. უფრო ადგილობრივები, სულ ორი ფეხბურთელი ყავს. ქუთაისელი ბიჭები, კაი ბიჭები. ჩამოვლენ გუნდები, ექნება შეკრებები. ყველანაირი პირობები ექნებათ, სასტუმრო, ყველა ვინ ჩამოვა, ყველა ჩვენი სტუმარი იქნება, რა თქმა უნდა, ყველა სპორტსმენი. არა აქვს მნიშვნელობა ფეხბურთელი იქნება თუ მოჭიდავე. დიდი მიზნები გვაქვს. თუ ვერ ვითამაშეთ წელს უმაღლესში, გადასვლა უმაღლეს ლიგაში და 1-2 წელიწადში UEFA-ს თასზე რო ვითამაშოთ და აღშერდეს აი UEFA-ს თასის ჰიმნი.